see my diamond like the way I keep. Oh, buddy. Young nigga from the block, stand on 10 toes. Fuck a Jeep, I'ma pull up in that Benzo. Got a $1 billion plan on my mental. See my diamond like the way I keep a wrist froze. Young nigga. Mere, it's been sporty, oh, hell on the bad, Mao. Woo! Oh, Saro. Oh, hi, როგორი ჩალენჯი გვექნება? ოსპარი და ყველა ხუშეთ ინდივიდუალურად. Ну, შენ ახლა როგორ სვათო გუთან დაანშო სახალხო, ხო? დაშოთები ხა მოძრაობს. ვა, ვა. ოსპარი. აი ეს რა გადაგეგმა. აუ, აუ, რაღაცა გამაზე. რაღაც კაი გამაზე. თავიდან. ეხა კი აღარ გამომიდი. მიდი, მიდი, მიდი. გუში ბუსკეტსმა მოაწა, ხო? Yeah. See my diamond like the way I keep a wrist froze. Young nigga from the block, stand on 10 toes. Fuck a Jeep, I'ma pull up in that Benzo. Got a $1 billion plan on my mental. See my diamond like the way I keep a. Moklet, you just saw it. See? Crossbar. Ho, ho. I can't hold up. You want to? Axis leaders in India Thalari. Unatsiyo. Unatsiyo, buti ya. How are we? Შენ ასოქს უკვე. ხო, ხო, ვიცი. ასოქია უბრალოდ. ასოქს ვარ ხო? ხან ასოქი და შეგიძლია აწიო, რა თქმა უნდა, მაგრამ. ასოქი და შეგიძლია აწიო, რა ვიცი. აბა, მიდი. YouTuber-ი ხალხი ხარ, ხა შეიძლება. აა, ნუ მიყურებ ხო? მე მაგ აიხედე იქ. აი! ეგარ. ეს ყო პირველი. აი ეს ყო შენთვის მეორე, შენთვის მეორე არის ხოლმე ზოგადად, აი აქ, აი აქ. Ei, ce faci? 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 მეგონა ხა რაღაც 19. პოლოში გამდისავს უეჭველი. ვაა, საღო, საღო, დაფიქსირებულია. გამუღამა, ეს საშიშია უკვესო. აბა, ვიწყებ? კი, რა ვიხრას გიყურე? მოაცემები გაქვს. ყურობის გარეშე, რა ხო გაქვს, ხო და თან შორიდან გაქვს. ხმა შემომესმა ზედა შტანგის, შენ იყავი? კი, ბიჭო. ხერეთ მიაბა. აი, ეს ეკლა. აუ, ზომერმა გუჩინდა, თუ არ უყურე. ჰო. აი, ხა აი გალგაიჩითო დღეს ჩემთან. ვატყუო, მომა გავიჩი. მიესალმებით, წარგადგენ და ეგრევე. ეგრევე, დავაი, გიჯივი. მოხოდი. ჰო, ჰო, ფაზევა. მოგესალმებით, მეგობრებო, მოკლედ. ეს ეკლა შემოწავა საფეხბურთო ჩელენჯერ. თუ ტრადიციულად, უსტან დასტულესაც ეს ეკლა თუ მე ლევანი, ჯასა და ნიკო. და დღეს ყავს ერთი განსაკუთრებული სტუმარი. კამერა ვერ გაგვიძრო და ჩვენო ცოტა ხوار უბერავ და სიცხეში დაგიძრო. აუ, ან სიცხეში კამერა კი არა, ჩვენ როგორ უნდა დავწვოთ? ან ძალიან ცხელა ხო? როგორ მოგეწონა ჯერჯერობით თამაში? ჩემი თავის უკმაყოფილოა, მაგრამ შენ კარგად მიგიხარ იმის პირობაზე, რომ თან ახალ ფერფიში ვიცით.
მარა კარო მართლა რა ვიცი მაგრამ ეს გერმანიაში მომეწონა გერმანია სიმპათიები მაქვს ინტერ ორგანიზებულა თამაშობა ყოველთვის დისციპლინა თავის საქმე რა ვიცი გუნჩი ნაკრებში ხო საერთოდ საუკეთესოებიანია შეკრებილებით და გაიხარა ავიდნენ ბიჭები წყალი უნდა მოიტანონ თორე ძალიან ცხელა ნიკოლოზი რო კიდე ხურდება ამ სიცხეს აღო თავდადებული ადამიანია ფეხბურთის ძალიან უყვარს ნახშეხებს კი თამაშობს ვაა მაგრად შეხვედრამდე ბურჩის მოსატანად მიდის ნიკოლოზმა გადააგდო ძალიან მაგარი წეღანი მოდი ჩრდილში კაცო ხო იწოდე ხაინა ზაგოსი ძლიფუნ ხასარადა აა ოფშია ცხვილ უკვე მომენატრეს უკვე მე ვარ მომიგე უკვე შენ ამ ვარიანტი და ხე ამას მოი აი ამას და ხო მე არსად არ მინახე პროსტა არცი არ მინახე პროსტა ანუ რა შვები იცი გადა აბგონებს უკეთებს ანუ ორი ვერტროლად უნდა კი კი მაგას ვაკეთებ მე მაგას ვაკეთებ სწორხანა იუეცი აი ხო ეგ ვიცი ხოიცი რომ ეგ ვიცი და მეორე რა იცი მეორე რა იცი ო ეს ეს კაი. აა ეს მაგარია. წყალი. ღარი ეს. ლარად. რადიოში გამოაცხადეს 51 გრადუსია დღეს მოსაოდნელი ზეზე არ დადგეთო. აი მე. ზეზე არ დადგეთო. ზეზე. აი ზე არა. და კროს დავთამაშოთ. შენ გაიხარე მაგარია. დაგი სამომ. აგებული რა? აბარებ სახინკლებს. ო. ნამდვილი ქართული თემა. ეს კაზე ხინკალი, კაცე 15 ზალეი და პივა. ეს საი მაკალი რა? ოღონდ ეს არ საინტერესოა ნიკოლოზი. შენ და რა ხომ ხომ მან ესე არ უნდა. ანუ მესამის მერა ეთქონ და ადრიანო. როგორია? ერთი ტრენი გააკეთო მაგა. აა, მე ვიცი ზბრალი. დაიწყარე და. ო, კაი. ის ისა მე. აი, ეს რა, უცნაურია. ო, და. საღო. საღო მართლა. ოღონდ გავი მეორეო როგორ? არა, ეს რა. ერთი უნდა იყოს. აი ეგ არის რა. ეხა შე. აზი არ ახა ძმა, ვისწავლე, თუ და გასწავლი ძმა. მე მივლი მე კურსში. დონა სწორო. აი, ის გააქანე ესე. აი, აზი არ ახა. რამდენს ვიგებ ჩვენ იმაში? დაკვეთილი. აი, საათში 5 ლარი. 5 ლარი რა იყო ეგრე სადა? $500 საათი. გავაკეთე მარა. ო გააკეთე ხო? ე, ხელი გადო, ხელი გადო ყოველას ფისავ. აი, გავაკეთე. შეთერო, შეთერო. აი, მეკრელია. აი, მე ძალიან ოფიციალურად გამოეწო. მოკლედ ახლა ვიწყებ შემდეგ ჩელენჯს, უბრალოდ კარში ვარტყამ და იმედია აქ უკეთ გამოვიჩენ თავს. კარში იქნება ნიკოლოზი, ამიტომ ძალიან ცოტა შანსი მაქვს, მაგრამ აი ნახოთ. Flow Max TV, ყველა ტრეკი ბომბია და ბომბავს ტვინი, ბომბარდირი ვარო ბომბავ ტირით, საღამოს კი ლაივზე ბომბავს სპინი, ბომბარდირი. აა ეხა ძალიან იმას შევობ სახიობებს. შეგედი რა საქმე. ისეთი ძია შეგულა და ისე. აი ძალიან მინდოდს რა ხვდები. ბომბარდირი, ბომბარდირი, ბომბარდირი. აინე ვაინე მე ვიცი რითი ბრალი ეხა ნათ ყველა გიყურებ ყველა უყურებ ძაი მაი მაგიტოაც დაი უყურებ რა დავა აი კამერა გიყურებს მარტო მიდი არა მე ვო ვოი ხელა ფერსები ხარშება ამ ბიჭი თემა იჩიტება რო გაგიყვანო ტრიპში ფლოუ არის ცივი ფლოუ არის ცივი ჰოპ არის სამძიმე მოკალი ისე სკილით აუ ხურჯი ვარ მოკლედ რა რა სა მოიჩიტებ აია ვაინე ვაინე ხო
გაუვიდა, გაუვიდა. ვერ აიღო ვურთ. მოდი, გაი მე დაგიგო. არა, ფეი ძალიან კარგი იყო. ულამაზესი ნაკეთობებია. ძალიან ლამაზია, დიდი მადლობა. აი, ყელსაბამეთ გუსაკიდე მეგობრებო, ცე დავაკეთე ულამაზესი ეგეთ მეგობრებო. ყველაფერი აღწერაში გადადით და გაეცანით დეტალურად. ნაგრადაა სასემონო. აგარიყავს. სამაგაცხელა. მაგარი ჩელენჯი იყო მართლა, სტუმარიც განსხვავებული ის იყო. შემართებით იყო რა, დანიშნით იყო და აი, აი ეს გასაფასებელია. აი, ნერვები. მომეწონა ეგ და რაღაც რაღაცეებში დაიხვეწა და აი ისია ბუთი და ორიგინალური იყო. ძალიან მაგარი სტუმარი იყო და სულ მე მინდოდა და რაღაცა კამერა. მინდოდა სულ? კი, მინდოდა. მე მოდი ბრო. გამოსტენება მივიღე. კარეთ, ხო? კარეთ, ხო? მე მე კარეთ. კარეთ. ხო, სატეხედი ვარ. მოდი ბათაო და. აი, თქვენი სიყვარული. შენ როგორ მოგეწონა? შენ როგორ მოგეწონა? შენ? ჩემთვის ეს იყო ძალიან მაგარი გამოსტენება, იმიტომ რომ ზოგადად ფეხბურთი როგორ მიყვარს, იცით? და მეთქმეთას არასდროს ხონია ესეთ შანსი, რომ აი გამოსილ ადამიანებს ერთად მეთამაშა და ჩიგრულად მეგობრულ წრეში ყოფილიყავი და გვევარჯი. ნიკოლოზი მაბნევს. აგინდა შემაღალო კაცო. ისტივესტი. ხო და ძალიან გამიხარდება ესე ხშირად რო შევიკრიბოთ და ანუ ჩანჯების პონჩიც არა ისე რაღაც. ვითამაშოთ? მას სწავლოთ. აი, ნუ როგორ და ეს განსაღი ცხოვრების წესი. კი, რა თქმა უნდა. ხო და ეგ მიხარია რომ თან რამდენადაც მიყვარს ეს ფეხბურთი, იმდენად კარგია აი ამ განსაღი ცხოვრების წესის კუთხითაც. ერთი სიტყვით რო თქვა ძალიან მომეწონა, ძალიან დიდი მადლობა. დაიხარო, ძალიან მიხარია. და დიდი მადლობა. დიდი მადლობა შენ რო დაგვაფასე და მოხვედი. Thank you. ძალიან დიდი მადლობა. შვაინშტაიგერი, შვაინა, რაღაც შვაინ. არა, კაცერ, კაცერ არის კატა, მეთხენ გოგო, შპილერ, მოთამაშე, აინ შვაინ დრაივერი. აი, მერე აღარ შიკი შიკი. აფაიჟე საერთოდ. ვინ მოხსნის გერმანიიდან? რობენი? რობენი ჰოლანდიელი. ან ბუნდესლიგიდან. აი, ერნი, ბუნდესლიგიდან. რობენი რატო მოხსნის? იმიტომ რომ რობენი ბაიერნში გავიცანა. გერმანელი რატო არა? მე რა ვიცი, რა თარ არის? აი, გერმანელი ვინ მოხსნა? გერმანელი, ანუ ვინ შემაყარა გეტყვი გერმანული ფეხბურთი? გერმანული ფეხბურთი შემაყარა ბალაკმა. ბალაკმა. აი, დაადეთ რა გთხოვთ, ხელი გაძლევ იმას, მინდოდა. არა, არა, რა ვიცი, ხელი. სამი წამივე გავა, შეიძლება შეძლებ. რამდენი? ესე? 3-4. მიდი. აი, ზეზე, ზეცაც არის, კარგად. აი, აქ მოდი. ცოტა აი იქეთ. აი, დაადეთ 3 წამ. ვერ გავა შეიძლება. რაღაც არის ნიშნავს ახლა, ხო? ვახტე. ვახტე, ყველა ის შედიოდა. ვახტე. აა, იქეთ იყო ცოტა. აი, აქ მოდი რა. აქ და არის. იმენ აქ და არის. ვახტე შა. რა, არ გიჭირს? ბაგრაცი, მოდი. შეიძლება გაიგოთ, რა შეიძლება საცრემლი მოს. ტიპო ცეხა, ეტო მამეწისო. არ მეწვის ბიჭო, გადაო ბძვა, შეიძლება. უფრო ცოტა მოგივიდა. ეს ეხა შეიძლება რომ რაღაცა იფიქრო, აი რაღაცა. შეთხვით რომ დაა, ნუ ესე იმენა. აი აი აი. შეკო დატო და. ოღონდ გაიგოთ. იმდი დაადე ხო? მე? ხო. მან და არა, მან და არა, იქეთ. აი აქ არის ხე. ბიჭო, მუხლები დაადე აბა. მუხლები დაადე. აი აქ დაადე ზურათ მუხლები.
Ara, მოგი. აი, მოგი. არგეთი? აა, ოპ. დაუგზავი ტიპი ხარ. მე ვალა დაგცხეთ. რა თქვი, არგეთი? ბიჭო, ეს და. ტიპს რეაქცია არა, გარცა. გარცა, ამი ძირში ნიტო, სტაზი, რა, რაღაც. აბა, კარგად მევან, დასასემონო იყო შენდაც. და უეჭველი რაღაც იდეები და კონტენტი. კი, კი, რაღაცები, კაი რაღაცები მოიწერთ და და ამახორციელებს ცოტა ოკეი და ამას და დავწერო. ლევანს ახლა მიენდო, იმიტომ რომ ლევანთან დრო ცოტა ელაგა. მარტის არა, ამაში დრო, ამაში დრო, ამაში დრო. რა სჭირდება დრო რა? ზას რა დაგი? რომ მოიმზადო. რა? Oh my god. წარმატებები. დიდი მადლობა შენ. აბა თქვენიც ის და რავი, დროებით, კარგად.